Salam შედობისა ძვირფასო რადიოსერმა მოგესალმებით. ეთერში გადაცემა პირისპირ მეგახალო ჟურნალისტი ბესო ჩუბინძე, როგორც დაანონსებული იყო აქამდე. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია დათო ხუჯაძე. მაშასა ჩემს პირისპირ და თქვენს წინაშე აგერ кайხნის მონატრებული ჩვენი ძმა და მეგობარი დათო ხუჯაძე შემოგვიერთა. დათო საღამოშობისა უბრალოდ საღამოშობისა გამარჯობა. როგორ ხარ სიარძე ხარ? შვენიერ ხასიათზე ვარ, შენ როგორ ხარ? შვენიერ ხასიათზე იქნები მიუხედავად ამინდის გადავკიდე, იმიტომ რომ სულ რაღაც 3-4 დღის უკან ჩვენ მოსენერო მეციარიო შენ ისეთი შესანიშნავი კონცერტი ქონდა, სხვა შორის მე ვიყავი ამ კონცერტზე ზვირფას რადიოსერბო, ეს Night Office-ში გამართა. ისეთ საღამო იყო რა, ნოსტალგიური საღამო, ძალიან ბევრი მსმენელი მოვიდა და მე გამახსენდა ფანკლუბი ძველი პერიოდა, თავზე რომ იმხობდე ხოლმე, ხო, გასოსი სცენაზე ამოსულები და დათო, რამდენი ხანია შენ კონცერტ თბილისში არ გაიკეთებია? მე საკმაოდ დიდი ხანია, 9 წელი, 10 წელი, ნუ თბილისში არ გამოსულა. 9 წელი, 10 წელი ზვირფას რადიოსერბო, ეს არ არის ძალიან ცოტა, ვინც ხარ ვიცი, მე ის თაობა გაიზარდა, რა თაობა შეიძლება სახეს უსმენდა. ბევრი დრო გავიდა. ხო, ნუ არ არის ცოტა, მაგრამ ვიცი რომ რაღაც ძალიან დიდ კონცერტს აპირებ, იმიტომ რომ ეს დახურული პატარა კონცერტი იყო, ხა 200 კაცი იყო. არა, ეს ისეთი კონცერტი იყო, რომ რაღაც 5 დღით ადრე დაიგეგმა ყველაფერი, აქ ნუ არ იყო ესეთი რაღაც დანიშნულება არ ქონდა ყოველ საფერე, არც რეკლამა არ იყო ესეთი. საკმაოდ არა, ხუთ დღეში დაიგემო ყველაფერი, უბრალოდ უბრალოდ გახსნა იყო რაღაც კურის და ამიტომაც გაკეთდა ეს კონცერტი და რა შეიძლება სხვა კონცერტს ვაპირებ, მაგრამ ნუ როგორ მოხერხდება ეს უკვე მეორე საკითხი არის. ანუ იდეაში გავს, იდეაში მას ხალხო ფილარმონიაში კონცერტი. აა, თავის ცოტა ჩემი ანსამბლი ჩამოეყონა უნდა ბრკიდან, აკვია მოსკოვიდან და ეს ძალიან სერიოზულ განაცხადზე. როდისთვის ფიქრობ გეგმაში როგორ ვიქნება აპრილის ბოლოსთვის ფიქრობ რა თუ გამოვიდა არ ცნობ. ნუ რა ვიცი, აქ ალბათ გეყოლება შენ პარტნიორები ადამიანები, რომლებიც მოაგვარებენ ახლა სისტემა. არა, მთელი პრობლემა მაშინ არის, მთელი ჩემი მენეჯმენტი იქით არის, საქმე პრინციპში არავინ არ მოგავს. ესეთი ვინც ამას შეიძლება რაღაცა მოაგვაროს. ანუ მე უნდა ვიყო აქ, მაგრამ მე ახლა სამწუხაროდ მივდივარ სამში. ხო, მე ნახოთ ახლა როგორ გაგავითარდება, ისე რომ შეიძლება ჩამოვიდე. სხვაშორ ზამაინტერესო, ვიცი დათო, ახლა შენ ახსენე რომ აქ არავინ არ არის, ვიცი და პროდიუსინგს გაუწევს მაგ შენ საქმიანობას, ნუ თბილისში თქვა თავშეფრონში და არა თქვა ერევანში და ბაქოში, ხო? რაღაც ესეთი მექანიზმი არ არსებობს, რომ კულტურის სამინისტროში შეიძლება ასე ხდება ხოლმე აქ ბოლო წლების განმავლობაში. ნუ სიმართლე მოთქვა, მე არ ვიცი აქ როგორ ხდება და რანაირად ხდება. მე ადრე მას უსო ხდებოდა სხვანაირად ყველა. ადრე ხო, სხვანაირად. ადრე ხდებოდა იქ ვიღაცის ნაცნობი რა ყოფილიყავი, ადრეს მე ყოფილიყავი. ჩათალერო დღესაც არის ეს. დღესაც იგივე არის, ხო, პრინციპში, მაგრამ მე იმდენი ხანია უკვე აქეთან წასული ვარ, რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი შეიცვალა უკვე. ხო, და ციტატოსებულებში და ასე რომ არავის უკვე ეს პრინციპში მე აღარის უკვე, ხო. ხომ არა, ფაქტია შენ გიცნობს ყველა და ეხა ვიღაცას არ ვიცი, მე ძალიან მეეჭובה დათო ხუჯაძის სოლო კონცერტზე. ხო არა, რა არის, იცი რომ აქ ახალგაზრდას მიღებულია ისე რომ ხა მე თუ მივიდა საქმიან წინადადებით, მაგრამ ხო. აა, ხა სამათხოლოდ მე ამივიდა არავისთან. აქ არ რატომღაც უნდა ვიღაცას უნდა ეხვეწოდა ესე და სა ამაში არაფერი არა საკუთარ ეს არის როგორც იტყვიან აბაიუდნეე предложение, შენ თუ გაწყობს, აი მე ეს მაწყობ შენს ეს ჩოვნური საქმე საქმეა ეს ელემენტარო საქმეა, მაგრამ რატომღაც ხედავ რომ აქ მაგრამ ზარაფერი არ აწყობს. და ნუ ვა, ეს ძალიან ისეთი მო ის არის. ძალიან ჩაკეტილები არის ყველანი და რაღაც ისეთი მომენტი. არ ვიცი, ნახოთ როგორ იქნება. ნახოთ, დავიროთ ხო. თან მეიდო და გამეკეთებინა კიდე ქვემოქმედებას მეიდო და გამეკეთებინა, მაგრამ მითუმეტეს არ უნდა, ხო, არა, მითუმეტეს იძახე შენ და მე ძალიან გამეკვიდა თურმე, რომ საქართველოსში თურმე იბეგრება ქვემოქმედება. კი, სამწუხაროდ არის ეს კანონი. მაგაზმის დონეზე აწეული და ხა მაგრამ ამ კანონს არ შეცვლია, მე მგონი რაღაც სახალხო სიტუაციაა. ერთხმები აბსოლუტურად. ქალაქადება დაიბეგროს, ხო? ერთხმები. სხვაზეული ჩვენ ძალიან ხშირად გქონია, ხა ჩვენი განცხადების არსებობის 5 წელს მაგრამ ხშირად საუბრობთ კულტურის პოლიტიკა ქვია მაგ ყველაფერს, სადაც ხა შენაუფი, იმიტომ რომ წესით ნორმალურ ქვეყნებში შეიძლება ზოგ არანორმალურ ქვეყანაშიც მასია, რომ ქვემოქმედება არ იბეგრება. და ნუ შესაბამისად სპონსორებიც ადულად მოდიან. კი, აბარა, იმის გამო რომ ვთქვა. რუსეთში როგორ არის? იგივე არის. არიბეგრება? ნუ აი, როგორ შეიძლება ხო? ნუ ამიტომ აქ დაყვებული ხა, მე მგონი ერთ-ერთი საშუალო მიზეზი არის სპონსორები მოდიან, ხო, მოდიან სპონსორები. ხო, ნუ აქ მასშტაბებზე მოდი, ნუ ვილაპარაკებ, შეგა ვიღაცა შეგვედაოს, რომ რუსეთი იმხელა ქვეყანა, გასულ ჩვენი მასშტაბების ქვეყანაზე ვისაუბროთ, ეგ არის კანონის მეფთული, რომ ერთ-ერთი კარგი საშუალება თქვა სპონსორები წამოიყვანო პოლიციას.
ნახოთ, ნახოთ, იმედია ეს ახალი მთავრობა და ახალი კულტურის პოლიტიკა გააკეთებს იმდენს, რომ შეიცვალოს ზუსტად ეს პირველი, რაც არის, ეს შეიცვალოს. დათო რა მაინტერესებს ახლა ყველაზე მთავარი? შენ აი 9 წლის განმავლობაში რაც საქართველოსთან წასული ხარ ცოტა ესეთ ნათქვამე, მაგრამ ფაქტია ასეა. უამრავი კონცერტი, უამრავი ამდენად რთულია აი მოსკოვურ არა, მოდი ვთქვათ, რუსულ შოუ ბიზნესთან ერთი შეგუება, მეორე ჩაჯდომა დავარქვა თან ყველაფერს და მესამე შენარჩუნება იმ ყველაფრის ასაცაა. რთულია, ამდენად რთულია, რომ პრინციპში საკმაოდ ბევრი წლები მოუნდება ამას ყველაფერს. და ეხლაც კიდე ვერ გეტყვი, რომ ვთქვათ, მე თავარე ნაში ვარ ეშალონებში. თავარე ეშალონებში ჩაჯდომას რა უნდა? ოჰ, საკმაოდ დიდი თანხა. აი მაგალითად იც თანხა, მარტო თანხა? პატრონი. ხო, აი ადამიანი, ხო, ნუ თბილისშიც ასე, ხო გახსოვს, ერთი პერიოდი იცოდე მარინა ბერიძემ ხელი გადაგისვა თავზე, კარგად იყო. ხო, ნუ ეგეც ახლა არ ვიცი, ხო, მარინა ბერიძე რას წვიდავდა, როგორც ან რაზე წვიდა, რომ მაგის ვერ გავიდი, მაგრამ გასახურებიდან გამომდინარე, ნუ აბა იგივე მომენტი იყო და ვიღაცის ვიღაცა იყო და არის რაღაცა შეგვიდა. ხო, ძანს შენი სტუდია მე ჩემი სტუდია მაქვს უფრო 7 წელი. 7 წელი შენი სტუდია, რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი შეღავათია. ბუნებრივია ხო, ხო, ისე რომ ჩემს ვიდეოს აკეთებ, ჩემს სტუდიაში არა, მარტო შენს ვიდეოებს, არამედ კიდე ვიღაცებს უწევთ ალბომებს, ანუ 4 ალბომი შეეწერა სტუდიაში. ხო, საკმაოდ ბევრი რაღაც ხო. შენ სტუდიაში მუშაობს ჩვენი ქართველი გიგაკვენიტაძე მუშაობს. ძმა და მეგობარი გიგაკვენიტაძე, რომელიც ჩემო რადიოსენმა, ჩემი გაცემის სენმა იცის, რომ ახლახანს იყო რაღაც 2 თვის უკან ჩამოსული თბილისში. ას დუეტი გააკეთა და იმის პრეზენტაცი კლიპი გააკეთა უბრალოდ ახალგაზრდა გოგონასთან. მაშინ ვესაუბრეთ გიგას და თქვა რომ ვაი ჩვენ მუშაობთ ჩვენზე, თქვა მუშაობთ, არის რაღაც ყოველ შემთხვევაში ისე არა გასაგიჟებათ, მაგრამ ხომ არ ნიშნავს ეს რაღაც თქვა თრად ვერ დამკვიდრება, თუ ცუდი სიტყვა, მაგრამ ჭყალებში რუსეთში იმას რომ საქართველოსკენ გიჭირავს გეზი, თვალი, თუნდაც ევროპის, არა მე ყოველთვის მეჭირა საქართველოს ხალხო, საქართველოსკენ თვალი ევროპისკენაც. მაგრამ არა, მე უბრალოდ იმ მომენტს დაიხო ჩემი ჩასვლა, როდესაც საქართველოს და ყოველდღე დედის ერთი ადგილის გინება ისმოდა რუსეთის და ახლა რა ზიდე? ეხლა ნუ ორი თვეა რაც გაჩერდა ეს ყველაფერი ხო? როგორც სამი თვე. აკამდე აღერჩია ეს კაცი თუ ეგრეა. ორი სამი თვეა რაც გაჩერდა ეს. აჰა. იგი მომია და ეს რაღაც. ეს რატო ჩვენი კაცი მოვიდა? კიდე და ისინი. ხო, ნუ არ ვიცი ახლა. ეხლა ნუ მაგასაც კიდე ბუნებრივია რომ დრო მოუნდება, მანამ კიდე ეს ხალხი აქეთკე შეუბრუნდებოდნო თორე. მე იმ პერიოდში მომეწია, როდესაც ნუ აი ქართველებს დაძდევდნენ და აი პირველად შენ თუ შეგხებია ოდესმეს ყველაფერი? რული ქვეყნის წარმომადგენელი ვიყავი ხა, წარმოიგინე ხო? პირადულად შემთხვევაში შეხები რომ 10 წელია მე ხება მე ეს პირადულად. არა, რა გაგებით ამოფიცე, ვიღაცამ დაგბოს იმის გულბუნებრივია. აბაში რა გონია ხა ეგავიგე რა. ყველა კი არ არის ჩამოყალიბებული ადამიანი და ის ამ სფეროში ხო? იმიტომ რომ ყველას თავისი ისინი ყავს, დარაგნები ყავს თავში ხო? არის ესეთი ხალხი, ვის მაგას მოგებას არ აქცევს, ბუნებრივია და ძალიან მადობელია, რომ მე ხალხთანაც მომიწია. აჰა. მუშაობა და მაგათ ხარჯზე არის, რომ მე თქვათ, ამ ტელევიზიაში ვიყავ, იმ ტელევიზიაში კონცერტები ისა ესა, მაგრამ უმეტეს წილად თუნდაც აი ცენტრალური არხები, ხო? იქ ქართველობის გულის აი რომ გაიგებდნენ, რომ ქართველია, რუზინია, ხო, დინა და არ შეიძლება, არ გინდა. ნუ ხო, ეხა მე იმათიც მესმით ეხა. ხო, ხო, გასაგებია. სამხატვრო ხელმძღვანელი არის არქის, თუ დირექტორი არის არქის. ხე იმ არქს თავის პატრონები ყავს ხე. როდესაც ახ ყოველდღე საინფორმაციოში არა ეს ქართველები ესა და აი საქართველოსა და საქართველოსა და შენ რომ მიიღარ ხე მაგასთან და აი სიმღერა მაგ აი კლიპი მაგ აი კონცერტზე გამომიყვანეს რაღაცა ხე. ის კაცი მესმის იმისი რომ ეტყვის რომ კი ბატონო ან ქართველი ხარ ხე და რა თქმა უნდა თავის კი პრობლემები ხო რა ამის გამო გეოვნება უარს. ეს განსაკუთრებოდა ჩემჩნეო და ალბათ 2008 წლის ომის შემდეგ, ხო? და მანამდეც იყო ერთი ამ რას ლაპარაკობ, აი რომ დაიწყო 4-დან. აი მეყოდოდა ბოლომდე. შენ რა ინფორმაცია გაქვს გათო სხვა ქართულ მომღერლებს ახლა ჩვენი შედარებით ადრე წასულები არიან. ქართულ მომღერლებს ახლა სოსო პავლიაშვილი, სოსო პავლიაშვილი რომელიც უკვე საკმაოდ დიდი ხალხია. ხო, ისო უკვე სოსო არის. ხო, ვალერი მელაძე არ აღიქვება როგორც როგორც ქართული მუსიკოსი. ხო, უკვე ყველა დიდი ხანია ეს ასე არის ყოველთვის. ახლა ფრიცხალავაც იქაური ხალხი არის. ახლა ქეთა როგორც ასე მარტო ხო არა, ქეთა არის ა სტუდიო არის. ეს ა სტუდიო არის როგორც ივერია ახლა ჩვენთვის რო იყო. 25 წელი ანსამბლის ღერის ახლა. ვინც ამნა შეუშვანი ხო ის ა სტუდიოა მიხდი ხო ანუ ხა თქო ა სტუდიოს არ გაუჭირდებოდა ის რომ აი ქართული მუსიკის ახალ მომღერალი ყავს და იმის გამო ვიღაცას ა სტუდიო როგორც იმას დაბუკოს. და ერთადერთი თქვა ქართველები და ვინც აღიქვებოდა ეს არის ნუ ნინო კადამაძე პრინციპში რა მარტო ხომ მეც ქართველი არის
მაგრამ ხალია და ცოტა ხალია და პლუსი მაგ ხო არა ახლა როგორც ახლა რადიოებში და ეს ისეთი რაღაც თანამედროვე რადიოტექნოლოგია არა მაგას თავის პუბლიკა ყავს ის პუბლიკა ყავს რომელსაც არა ინტერესებს ის ადაურია როგორია მოწონთ მუსიკა ნინოსი და ამიტომაც უსმენ ამას ყოველთვის ხო ძალიან საინტერესო შერჩი ერთი შენ კიდე ხუჯაძე რომელსაც არ გამერაჟენი გოზენიო ხო მას ვეგა ექცევი კიდაც სიმღერებს რომ გერიორი კიდევ რო აქცენტი გამოვას მაგრამ აქცენტი ხომ მაინც მეშინება აქცენტი ერთი და მეორე შენ არ გითხოს არასოდეს მე კარგად მახსოვს ქართულათაც ვეორი კაცო ხო აი მოხსენებს გერიორი რუსეთში იმდროს როდესაც ქართულად დაძლებდა და თუ ის პრობლემები არ შექმნია შენ არასოდეს აქ იყო ერთი პანიკა და ერთი ამბავი ბიშვიში თუ გახსოვს ის კონცერტებზე გამოვიდა ქეთა იქნება ეს გამოვიდა რა ქვია თარიშ ვიღაცები და რაღაც მოგვარდი სტატუსი უკენ ხოთ ერთ კონცერტზე თქვი უარი მაგ შემთხვევაში მარტო ერთი კონცერტი იყო რომელზეც მე უარი თქვი რომელი კონცერტი იყო თქო მოედანზე იყო ანუ რაღაც არჩევთან დაკავშირებული თუ რაღაც პუტინი როგორ აი ცნობილი რაღაც აი იმიტომ მარტ სპეციალურად ეძებდნენ ქართველები რომ გამოეყვანათ ხო პოლიტიკურ ნაბიჯს სოსუმას უარი თქო პრინციპში მაშინ ვალერამას თუ ვალერა იყო ანმას რაღაც ისე იყო მე მაინც პეჩი უმთავაზეს იმის გამო რომ ქართველი ხავი და იმას ხო კარგი გაქრა გავაკეთე არ ვარ იმაში რა ქვია მოსკოვში მე გასულიმე და რაღაცას შემდეგ ასე გი დათო შენ მიდიხარ რამდენიმე დღეში პანიკა კიდე ესეთი უაძრო და ესეთი რაღაცა საცილო იყო რა არ ვიცი ნაშუაში გამოვიდა და იმღერა იმ კონცერტზე აი ნიქე პროვოკაციაზე წამოეგნე ჩვენი მომისმინე ხა ბაბუა ჩემი იბძოდა ну самло омис дрос да закмал деври картолеб ესე იგი და ამათ რო ასე უნდათ ესე იგი ისინი ყველა უნდა იმას რა ქვია რომ დაიწყო მოდი შეთანხმდეს ესე ჩეულებრივი პოლიტიკური ისე მარაზმი ფიშკარა ეს არის მარაზმი просто აი არაფერი რომ არა კაცსა თქვი просто რაღაცას უნდა რაღაც უნდა რაღაც უნდა მოედოდა იმას უკვე აღარ უყურებს აცილო ეს ხო რა არის სოციალური თემა მოიტანდა დათო ვინც არის ეს რადიოსენ მაგ ახალი თაობის რადიოსენები ვინც არის ახალგაზრდები მოდი ასე ვთქვათ დათო ხუჯაძე იყო საქართველოს რესპუბლიკის პარლამენტის წევრი ნუ მართალია ცოტა ხანი მოუწია ეს პარლამენტარობა სულ რამდენიმე საათი მაგრამ დათო როგორ გახსენდება ეს დრო ძალიან მაინტერესებს რა იყო შენ ცხოვრების პერიოდში აი ეს 2003 წლის დეპუტატობა აი რა მოვენა იყო საერთოდ. საერთოდ ხშირად მეცადა ხომ ეს გაფორმება კონტრაქტების რაღაცეების და იქ ხო არის ხომ არისული ერთი ფაქტი ასე ვთქვი, რა. აი ეს იქ მოვალეობები ამისი, მოვალეობა ვალდებულობა იმისი და ეს ასეთი პუნქტი, ფორს მაჟორი. ფორს მაჟორი. აი ეს ჩვენ ცხოვრებაში აი ეს ფორს მაჟორი იყო, აი ეს დრო ზუსტად რომელიც შეიძლება იყოს მიწის რა რაღაც ავადნი იმ წყალდიდობა რაღაცა და აი ეს ამდაგვარი ფორს მაჟორი იყო ეს შემსრულებელი. ხო, ძიფას რადიოშემო მე მინდა აქვე დავაანონსო არსებობს ნუ რადიოშემო მეიცი შედგა ამ ჩემი ფილმის პრეზენტაცია, შენ არ ვიცი გაგებული გაქვთ თუ არა დათო. 2003 წლის ნოემბრის რევოლუციის შემდეგ, ეგრეთ წოდებული ვარდების რევოლუციის შემდეგ, მე გავაკეთე დოკუმენტური ფილმი ვარდების რევოლუცია უშტატივად. სადაც შენ ფილმში შესული ხარ, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო მოვლენაა იმ ფილმში ასახული, თქვა როგორ შემოდის გოგო ხაჩიძე პარლამენტში და როგორ გადის დათო ხუჯაძე პარლამენტიდან. ისეთი სინთეზია გაკეთებული, რომ მინიმუმ გიმილს გამოიწვევს, სასიამოვნო ფილმის. ძვირფას რადოსმა თქვენ შეგიათ ეს ფილმი ნახოთ ჩვენს ინტერნეტ პორტალ Stars.gz-ზე დევს იქ ეს ფილმი და უყუნოთ ამ მოვლენას დათო ხუჯაძის პარლამენტარობის 2-საათიანი ღონისძიება. თუ გახსოვთ ჩვენ შევხვდით კიდეც მაშინ ფოიეში, როცა ხო რაღაც მოკლედ უყურე შენ ამ ფილმს და გაგახსენდება, ბევრს იცინე, ბევრს გაიღიმე. ისეთია რა, ისტორიული 40-წუთიანი საინტერესო ფილმია. კარგი, ეს პოლიტიკას შევეშვათ, მე მაინტერესებს ახლა შენი გელა გოგოხია შენი მენეჯერი. პროდიუსერი. პროდიუსერი, პროსორი. ადამიანი რომელიც მოსკოვში იქამდე იყო, ვიდრე შენ ჩახვიდოდი? ხო, ეს იქ ცხოვრობდა უკვე, ეს რადიოზე მუშაობდა, ماشي დიჯეი იყო რადიოზე, მაგრამ პრინციპში აი 10 წელია უკვე ერთად მუშაობს საქმეს. როგორი ტიპია, როგორ რას ამდობ, რას არის? 10 წელი უკვე. Ну, ხა როგორც რა შეიძლება იმას თუ როგორ ტიპი და როგორი ადამიანია, ხა როგორ მუშაობს? შეიძლება რომ ვანდურ ხა მე თქვა გელას, მე როცა გელა არის ჩემი ბავშვის ნათლია უკვე და ასე რომ საკმაოდ ბევრი რაღაც შემიძლია ვარგონებას და ისეც საკმაოდ ბევრ ამას მანდობს მე და ასე რომ ჩვენ უკვე პარტნიორებიც ავართ, მეგობრებიც ავართ, ჩვენ სხვა საფეებიც ავართ, რაღაცა იქაც პარტნიორები ვართ, ანუ
ჩათვალე რომ ეს ორი ადამიანი ვაკეთებ ტრანსპორტს. მუსიკალური საქმიანობის გარდა თბილისში ხო იცი მოსული პონტი იყო, თქვა გქონდათ ვიღაცას ბუტკა გახსენე. დღესაც მაღაზიები, აი რამე გავხსენე. ბუტკა არ ქონდა, მაგრამ ჩვენ ვართ, მე და გელა ვარ, გელა არის სამხოვრო ხო თავარი კურსი არის, ხუთ რუგავაძიცი. ხატრული რედაქტორი, სამხატვრო ხედავს. ხელმძღვანელი ვაფშე ტელეკანალების ფიშტებს და რუსულის. მე კიდე მუსიკალურ კონცერტს ამარხებს. აი ეგ ნაბათაა. ამ ამ ორ მუსიკალურ აქვს იმაში განაკეთ რა. ანუ ეს მაინც არის გასართობი ინდუსტრია და მუსიკა. ხო, გასართობი მუსიკმენია. არ ვებულის ხო შეიძლება მაღაზიები გაგკიდე რაღაცა. არა, ისე რომ ამფეროში ვარ. ხო, ანუ ამფეროში ტრიალებ ჩი. ხო, ბუნებრივი რაღაცები ქეთებ კიდე ცალკე, მაგრამ როგორ რაღაცა შეეხება რომ აი ეს თუ რას ვაკეთებ ისეთ საფუძვლი არა და ეს არის რომ ამ ორი მუსიკალური ახის კარგია, ეგ კარგია. სხვა ჯერს მუსიკალურ ახზე გამახსენე და ახალხანს ერთ-ერთ არხზე მუსიკალურ გადაცემაში ახალი ხმა, შენ ძალიან მოულოდნელი შემოსვლა გააკეთე. ხო, ისეთი ფურორი გამოიწვია ამ მაყურებელში და მსმენელში, კარგი განაცხადი იყო, ეს რა თქმა უნდა ალბათ აგეგმილი იყო წინასწარ, ხო? სადაც ეს სპონტანურად? ნუ არა, სპონტანურად ასე ეს რეალიზაცია. და რა როგორ იყო, უბრალოდ მე სამ შამოდიოდი და იცოდა ეს დათო, მე სამ შამოდიოდი. და გოგას რატო არ დაუძახეთ ხაჩიძეს გოგას ხაჩი არ ვიცი ხა მე არც მე მაგაზე არც მეზრუნია ეს უკვე დათო გადაწყვიტა ყველაფერი და დათო თხოვა რომ მოდი რა ხუთში ასე და ასე დამეხმარე მოდი ასე და გავაკეთოთ თუ თო შუმად გავაკეთოთ ყველაფერი და რას მოხდა იგი სურპრიზის პონჩი რა სალომეს იცნობ სალომე ვინც გამარჯვა ხო მშვენიერი იყო საერთო პროექტზე რას ფიქრობ და მე რა თვითონ ამაზე ეს მითხრა მე მომეწონა ეხლა პროექტზე რას ფიქრობ ეხლა მე პროექტზე ხა საქართველოში რა შეიძლება იფიქრო ხო, და რა გაგზელება უნდა ქონდეს საქართველოს? ეს გამთავარდა თორე ხა პროექტი კიბოთ უნდა გასაკეთებელია. ხო, აი მე აი ამას ამოყვება ხა. ეს პროექტები გამართლებულია ის ქვეყნებში, როგორც ამერიკა და ევროპის ქვეყნებში. ის გაგზელება რაღაცა ხდება და ის პიროვნება, ვინც იმარჯვებს, ის მართლა რაღაცას აღწევს და რაღაცა სტიმულია, რომ იმუშაოს უნდა ჩაწოცხლა. ეს აქ არ ვიცი როგორ არის, ანაერთად ასტეული უნდა ქონდეს მანდ. ხო, სამწუხაროდ ასეთი ხა, თქვა ამ როგორსნაირი მოგვიგონები, ძალიან ცოტანია. თვითონ პროექტში შე მოусმინე იქ რამდენი ათას ვიცი რამდენიმე რა დამესვას არა რამდენი არა კარგები იყვნენ ბუნებრივია მაგრამ რა არის მარტო სიმღერა არ წვითავს იმას შენ უნდა იდეს რაზე თუ არ უნდა იდეს იმას ერთი ინდივიდი უნდა იყოს მიზნებიორე ნუ შეხედულობაზე დიდი მნიშვნელობა აქვს როგორ ასე შენს თავს მაყურებელს ამან ძალიან მნიშვნელობა აქვს ისე მაშინ კი უმასქენი კი ვიკითხეს გოგოები რო იყოს ყველანი ხო ხო აი გოგოები არიან ყველაფერი ისა ეს მაგრამ აი ეს მეთქი რამე ხალია მიდის მეთქი ეს პროექტი ხო აი სამი თვეა მიდისო მეთქი ნუ სამი თვის განმავლობაში ხო შეიძლება და ვიღაცას ეს მაინც ეთქვა რომ იცი რა გოგოებო ეხლა ჩვენ ვიცხებთ ხო სამი თვე უნდა ეს წავიდოთ მოდი რაღაცა ისეთი ქენით რომ აი ერთ თვის განმავლობაში 5 კილომეტრს დაიგერით და მეორე თვის რომ კიდე 5 კილო დაიგერით ნუ სცენაზე დგეხართ ხალხო აჰა. მარტო სიმღერა კი არ არის. აი, ჩვენ გასშემილია რო არ დაგეთახოთ. ხო, მოაწონო თავი ყველანაირად. არ შემიძლია რო არ დაგეთახოთ და ეხა უცებ და ეხა პატარა ბიჭი აღარა ვარ უკვე. ხო, რამდენი იმისა უკვე რა ქვია. რამდენი წელია? 37 წელი. 37 წელი. ეხა მე ვთვლი რო ეს ფორმაში ხო ახლა ნუ პრინციპში იმი დაგიგია ისე ჩვენ ფორმაში კი ვარ რაღაც მაგრამ მე ვთვლი რო ნაკლებად ეს ხანწები და ისინი და ვიზალოპოს кейფი და ისა გოთარე მაგრამ უნდა იცოდე რისთვის აკეთებ ამას ყველაფერს. გეთახმები. ალბათ რომ ბახლა ვიღაცა მონდა უთხრას, ნუ არა ოჯახის წევრ, მაგრამ რომ ოჯახის წევრ და მე უხარი ეხლა და თუ გაიგეურებენ, რომ კარგი იქნება. ხო, იმიტომ რომ პერსპექტივებისთვის რაღაცა პლუსები არის, მაგაში აბსოლუტურად გეთახმები. დათო ნახე, გოგა თუ ნახე ხაჩიძე. თუ კარგი ნახე საერთოდ. არც ტელეფონზე არ ქონია საუბარი. იმის შემდეგ რაც რევოლუცია მოხდა, არც აზოშა ეფიუჯეშოპი, მოსკოვის ქუჩა მოსკოვის. ამერიკაში ხდი კი. აი ეს ეს ძველი პერიოდი და ხო ის ვიჯეკი დაღა დაავლიეთ ეგ ხო და ძალიან გაგძვიფას რადოსობა მოდი ხა ჩვენ მუსიკალურ პაუზა გავაკეთოთ და დათოს ერთ საინტერესო სიმღერა შემოგთავაზოთ ის შემდეგაც დაგიბრუნდებით ეთერში რამდენიმე წუთის შემდეგ. დაგიბრუნდი ძვიფას რადოსობა ეთერში კლავ დათო ხუჯაძე ყავს და ვაგზელებ საუბარს. დათო რა მაინტერესებს? ევროვიზიის პროექტი რომელიც თბილისში რატომ ძალიან პოპულარული გახდა? მე არ ვიცი. მოსკოვში და რუსეთში რამდენი პოპულარული ევროვიზიის თემა, ნუ ზოგადად ევროპაში ალბათ შეიძლება პოპულარულია, მაგრამ თბილისში რაღაცა ზეპოპულარული გახდა. ხომ არასოდეს არ გიცდია თქვათ მონაწილეობის მიღება თუნდაც საქართველოს სახელზე. გონება ის საქართველოს. არ ქონია სულ რა. იმიტომ რომ ხო ეს ჯერეთი რომ ახლა ეს მუსიკის ფესტივალი არ არის. ხო. და ეს არის პოლიტიზირებული ფესტივალი. ნუ
აკონია სულ რასაც. თბილისი რო მას თუ უყურებ ხოლმე ევროვიზიულ გამოსვლებს, აი თქვა რა ვიცი. ნუ ევროვიზიას ევროვიზიაზე თბილისელ ჩვენების უყურებ ხოლმე, ევროვიზიას უყურებ. ანუ ჩვენების გამოსვლას ხოლმე, აი თქვა იგივე ვინც გამოდია ხოლმე და უყურებია. რას ფიქრობ, როგორი პროდუქტი გაგვაქვს ჩვენ ევროვიზიაზე? უფრო მეტის გატანა შეგვიძლია თუ ამას იქით ვერცხლი? და გორ მეორადი გაგვაქვს ესეში. ხო არა. პროდუქტი არის ჩვენი მეორადი. მეორადი ვისთან შედარებით იმ ევროპელებთან? ძალიან ჩვენთან შედარებით. ხო, ნუ რაცა. აი რა არის? აი როგორ ფიქრობ ხა შენ? ძალიან გარკვეული ხარ ამ საქმეში და ყველაზე კარგად მოგეს. რა უნდა გაიტანო საქართველოს მიკრომ? ათეულში ხო, ხშირად ხდებით, მაგრამ ნუ ევროვიზია არის, ხო, რაღაცა ევროპულთან ახლოს უნდა იყოს, იმიტომ ევროპას უნდა მოაწონო, ხო, ახლა. თავი. ხო, არა, ჩვენ ხომ მოგწონს ევროპული მუსიკა. კი, ამობენ. პრინციპში ხომ მაგას უსმენთ, ხო? მაგას. კი, რადიო, ტელევიზიები, ტრეალებს ევროპული მუსიკა. ხო. და ესე იგი, ერთი გამოწვევა რაღაც ევროპულთან მიახლოებული უნდა გაკეთდეს, ხო? ახლა შალახოს გადან არ შეიძლება. ხო, რა ვიცი, აი ხა წეს, არ ვიცი, იცი თუ არა, გადის სრულად ახალი დუეტი, ნოდი კოტატეშვილი და სოფო გელოვანის დუეტი გადის. სპეციალურად გააკეთეს, თორემ ხო, არა, არც დაწერილა, დავიწყო. აა, ჯერ არ დაწერილა და დასი დავისი ნოდი კოსილო. ნოდი კოტატეშვილი და სოფო გელოვანი ერთი კარგი მოგონა, კი, ხო, მაგრამ დუეტი რამდენად გამოვა, ხა ჩვენ კრიტიკულად უდგევით სიმართლე გითხრა საქმეს და მაინც და მაინც ვერ გგონია რომ ეს რაღაც ის ახლოს ღმერთმა გასწრებოდეთ. ნუ თავარია სიმღერაში არ შეცდეთ. სიმღერას აწერინებენ უცხო უცხო ადამიანს. იმათან ორივენი კარგი მომღერლები არიან. ეს შე რას ფიქრობ, სიმღერას წერს ვინიცი და თო შარშა ვინც გამოიმარჯვა ევროვიზიაში იმის კომპოზიტორი უცხოელი ვიღაცა. არ არის ეს მასიური. ეს უკვე გადაწყვეტილი ამბავი. ეს უკვე შეცდომითი დაწყებული საქმეა. საქმეა. ხო, სამწუხაროდ ასეა და რა ვიცი. იმან გამოიმარჯვა ეგ. ხო, ეხლა რომ მეორე ჯერა ისეთივე სიმღერა არ იმარჯვა. ეს თვითონ ერთი და იგივე ადგილზე არ იმარჯვა. უნდა ვიღაც სხვას. მოურავი ხალხი არის. ხო, ნუ არ ვიცი ხა თან ქართველ ნოდიკოს და ქართველ სოფოკელოვანს რატომ უნდა იცნობდეს ის რო სიმღერა მოარგოს, არ ვიცი. მაგ საშემსრულებლო. აა, ეს სიმღერას არც მოარგებს ის თავის. აა, ესენ უნდა მოერგონო. მოერგონებრივი. ხო, ის დაწე სიმთრიში რასტუმას გაიმარჯვა, ანუ შეიძლება ის რა შვედები ვინც არის. ხო, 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 ხო. აი მაგის კომპოზიტორმა უნდა გა. მაგეს მიცნობ მაგას და სიმთრო ჩემი ახლობლები არიან პრინციპში შვედეში და შეესაბამში. საკმაოდ ბევრი ხალხი ყავს ჩვენ მეცხო მაგმანა. ხო, რაღაცა ესეთა ეგეს და კან თანაში ასმა კლიპები იქა გადაღებული ჩემს. მაგას მიცნობ მაგას და მაგა არ ვიცი ხა მეორე ჯერ თუ ეგეთივე ფორმატი გაიმარჯვა საქართველოს. მოარგებენ როგორ ქართულ ნოდიკოს და ქართულ სოფოს ახლა. ანუ ხა ის კაი სიმღერას დააწერს მანამ ხა ესე ესე მოარგებიან ხა ისე შეხავ ამას სიმღერა არისლებოდ. ნახოთ, ნახოთ რა იქნება, ნახოთ. მასე სამწუხაროდ ჩვენ ძალიან ისე გამოგდივართ ხოლმე მე რაღაც მოწინააღმდეგე, მაგრამ ამდი ჯოხაძეზე ვინი ფიქრობდა რომ ათეულში წერ გადავიდოდა და ხომ ათეულს ვინჩივის მეორე ეტაპზე მე დავიდოდა. მაგრამ სული წინასწარმეტყველება გამოგვივიდა იმ სიმღერით ჩვენ მაშინ ერთად გადაცემაში ამის ჩხუბი მოგვივიდა ამ ჩვენ ანახიოთ თუ ეს არის ეს სიმღერა მოვისმინება როგორ შეიძლება არ შეიძლება ეს რაღაც ემსკუთება შეცდომა მომდი ასე ვთქვა და თუ შენ პერიოდულად თბილისში იქერდა საქართველოში გიწევს ხოლმე ჩამოსვლა ტარდება სამეგრელოში ერთ ესეთი ფესტივალი ხობის საერთაშორისო ფესტივალი არ ვიცი ხა რამდენად გაკეთდება წელს უწევს გაკეთება მისი ორგანიზატორი პარლამენტარი ახლაც პარლამენტარი გოდერძი ბუკია და ძალიან კარგი ჩემი ახლობელი ესპიონება ხო ძალიან კარგი ადამიანი ძალიან კარგი საქმეს უნდაებული ადამიანი არის და ძალიან ბევრი მეცნიერულს აკეთებს მე არ მახსოვს ფესტივალი რომელზეც ჩვენ არ ყოფილიყავ მე რამდენადაც მას ხო მე მგონი 5-ზე იყავ შეიძლება 4-ზე 4-ზე ხო ჩვენ ინტენსიურ რეჟიმში დავდივართ მაგ ფესტივალზე კარგად ვაშვით ვიცი რა ხდება და ანუ არის ფესტივალი რომელიც ემსახურება მეგრული სიმღერის პოპულარიზაციას და შენ მეგრელია აქედან გამომდინარე შენც მიზეზად ალბათ ეს არის ერთ-ერთი იმიტომ რომ ხარ ხუთი ფესტივალის სტუმარი ყოველთვის წელს ხარ თუ არა მოწეული არ ვიცი თუ იქნება ვიქნება რამდენადაც მე გავიგე ფესტივალი იქნება მაგრამ იქნება მხოლოდ ბავშთა ну бавшта тутება ზეგნაში ანუ სტუმრის სტატუსი შეიძლება ჩამოიყვანოს შენი ბავშვი ჩამოიყვანე და შენი ბავშვი ამერიკაში ხო მოდი სხვა შორის უფას რადიოს რომ მე შეგასენოთ რომ დათო სწავს 3 წლინახევრის თუ არ ვცდები ხო 3 წლი და 2 თვის 3 წლის და 2 თვის მელანო პატარა ანგელოზი როგორი ბავშვი ჭირებული ხართ აა შენერი ბავშვი ეგაც შენერი მუსიკალური რაღაცა აგჯერ შეატყე თუ ისე ის უყურს მუსიკა და უყურს ცეკვა აა ცეკვა და მუსიკა ხო რაღაცა ზღერის თავის ქართული თურიც
ქართული სამსხროთ არის. აი ეს შენი ძალიან დიდი მინუსი რომ ქართული არის. მე რასაპირებ გასაოცრებს ფოტოგრაფიაში. აჰა, ძალიან კარგი. ბატო, იცი რა მინდა ეხა კითხო? ის პერიოდი რა პირველ შეიძლება საქართველოში იყავი, იყო პერიოდი თქვა ამოქოქილი შოუ ბიზნესისა, თქვა ეგრეთ წოდებული, რა ვიცი, მილიონი რაღაცები ასეობა, დიწმილი მაგის სისტემა იყო, აწყობილი იყო სისტემა. და უცებ გაქვს, რომელიც უკვე თავისით მიდიოდა წინ. ხო, რაღაცა იყო საქართველოს შაქრი იმისთვის, რომ ეს ყველაფერს თავის ევრო წინ მიდიოდა. ან გადაგვდა რატომღაც ერთხელში. მიზეზი მაინ მიზეს ვეძებ 4 წელია. პოლიტიკა პოლიტიკამ გაანადგურა ეს ყველა. არტიმედი იყო ამის ერთ-ერთი ინდიკატორი პარ პოლიტიკის უბრალოდ ამ სისტემის დაგეგმვა. არტიმედმა დაიწყო. ხო, მეც ესე ვთვლიდი თავის დროს. შენ არის ყავა. დაიწყო. მე არ შევედი არტიმედში და საკმაოდ დიდი ხმაური იყო მაგას. კი, კი, გამახსოვს. და თუ გახსოვს, ჩვენ ვიყავით ერთადები, ის გაამართლა ექშენი ნობიჯი არტიმედში რო შეხვდით. კი, მე არ შევედი. მაგან დაიწყო რა, მაგან გააზარმაცა ბოლოს მომღერლები. გააზარმაცა როგორც ასეთი. მუქთაფული დაინახეს. ხელფასი დაინახეს, იმის მერე უკვე არაფერი არ გაუკეთებიათ. ოღონდ დიდხანს ვერ გატარო. ხო, და მერე უკვე პოლიტიკა. ხმართალია, მე მახსოვს შენი 12000 კაციანი კონცერტი, იმ რა ქვია, სპორტის სასახლეში, შენს გახსოვს ალბათ ეს კონცერტი. ეს იყო რა ვიცი, იმის შემდეგ ჩატარდა სულ ორი ესეთი. როგორ გონია ეს პერიოდი გამეორებადია, თქვათ, საქართველოში. შეიძლება იყოს ვინმე მომღერალი, ვინც გაოცებს სპორტის ასახლეს. Ну, არ იყოს 12000 კაცი. Ну, да, это же დავიწყოთ именно, что ჯერ უნდა გაიხსნას 1-2 მუსიკალური ახალი ტელევიზია. Мере радио, ну, разностранный формат это у нас შეიძლება იყოს 2. Мере მესამე ტელევიზორში აღარ უნდა გამოსდინოს პოლიტიკოსები. Аж შეიძლება პოლიტიკოსის ყურება ყოველდღე ტელევიზორში და სახელები და ისინი აღარ ჩავა ტელევიზორში. და პატარა ბავშვს რო კითხო, აი იმის მინისტრის მოადგილის მესამე თანაშემწეინ არის, იმას გეტყვის რა ეგა და ვინდა ზღერეს იმას ვერ გეტყვის. Ну აი ეს არ შეიძლება. აი ეს ყველაფერი რომ მოისპობა, მე შეიძლება რაღაც მოხდეს. ქართული დაავადება სხვათაშორის ეს პოლიტიკა და შოუ ბიზნესი საერთოდეთა. აა დათო ნატო დუმბაძეს თუ შეხვედრი ხარ ბოლო პერიოდში. ანუ ეს თქვა ესე მიგედი ხარ. ხო. ძე ასე თქვა გვარდიასთან შეხება არ ქონდა. ტელეფონი უკასული ვარ როგორც ჩემი საქმე ჩემი. აი იგივე რატომ არ დაინტერესდი რომ თქვა ქართული კონცერტის ორგანიზებას შეიძლება დაგეხმაროს ადამიანი რომელსაც იგივე ოქიტაშვილს რომ შეიძლება დაგეხმაროს ამ საქმეში? არა, მოდი ძე როგორ გიტყვი ჩემს საქმეში უბრალოდ მე გავაკეთებდი. ხომ არა რთულია ხა მოსკოვიდან თბილისში საქმის კეთება ხა იმ რა უშავს თუ სპონსორს ვერ უშავე ესე იგი გამოვესე ჩემი თანხები დავაკეთებ ასე. რაც ყველა ვარენჯი გადაწყვეტილი გახო გააკეთე. მე ძამინდა რომ დავაკეთე. აა რატო დაიწყე საუბარს უნგერიოდან ქართულს რატო არ შეიძლება რომ უნგერო არ შეიძლება კი არა ქართულ ორდო მინდოს რომ უნგერო ქართულ არ შეიძლება კი არა პირიქით მე ვთვლი რომ საჭიროა ვიღაცა ეს ახალ თაობას რომელიც წამოვიდა გაახსენოს იგი ხა დათო ფორჩხიძე სახიდან არ მოდი ჯერ კიდე ფლეში იყო და მე მომერე სოლო კარიერა მე იმას კი არ ვახსენებ რაღაცას მე უბრალოდ ჯერ ისეც უნგერებს გერგორ ონოდეს აქ ატრიალებდა მე ვაგზავნდა სიმღერები აქ ატრიალებდა აა არატრიალებდი. Ну, გამოიგრევე ხო ტელევიზია თურმე აყოფილა, ისაყოფილა, დაყოფილა. ხო. პოლიტიკას უკავშირებ ამ ყველაფერს. აი, დარი დურის რომ ღერიან დღეს, ხო, ეს ხო. ძალიან პოპულარული. ახლა დაძდები ღერია თან ამ დარი დურის. მე უკვე ასაკში ვარ და მე ღერია რაღაც ევროპულ დენსებს და რაღაც ჰაუსებს და ინგლისურს ვაკეთებ. ეს ხო ხერ ამ გარიჟე პოსტა ყველა. იცი რა, აი, შეხასიმებს. ახასიმებს აღარზევე. არ ვიცი, შენ ბაწერენ და არ ვიცი, ვერ გეტყვი. პოპულარულია იმდეს ტელევიზორს, ტელევიზორს უყურე და გამიტყდა რაღაცნაირად, ორი მშვენიერი, ორიგა სამი მშვენიერი ახლაგაზრდა ბიჭი. იცი, ახლა მიხდებიან რა ალბათ ბიზნეს მძახი. მშვენიერები თო შეხედულობით, კიდა სიმღერით. და რასაკეთებს? გამოდიან და სამი დალიე შეგერგება, არ დაითრები. აი, ამას ვღერიან, ეს ნუ არ შეიძლება. არ შეიძლება ხო ხო არ ხო რა ვიცი რა ის მაგათ რაღაც წინ წავიდეთ უკან და უკან მიდივართ შენ თვლი რომ ეს ქართული ეს სუპერგრაფიკის ამოცანა არის უკან წასვლა ეს არის ქვეყნის როგორც აი რო ვიძახით რომ აი ნაბიჯით უნდა ავყვეთ ევროპას და რაღაცა გულში ამ პირიქით უკან მიდივართ ეს აი რატო იქნება მაშინ ეს სიმღერა რატო პოპულარული რატო იქნება რატო აი ყოველდღე რო ერთი და იგივე ეს მოგასმი რო და რო გაწვიდა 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 და სხვას არაფერს არ განახებ იმიტომ რომ მე არ განახებ იმიტომ მე არ მინდა რომ განახო გაიგე მე ვარ უგემოვნო
და არ განახებ რა. ანუ თავშია საქმე. მარტო რა, თავში ყოველთვის თავში არის საქმე. ეს ყოველთვის ყოველფერ დამგლებული იყო ერთი ადამიანის აი როგორ არის ვოლა ნებაზე. ნებაზე, რა იგე? ხო, შეიძლება გლობალური ცვლილებები გვაქვს გასატარებელი. აუ, საშინელი, აბა რა თქმა უნდა. არ ვიცი როგორ აიქნება, რა მექანიზმი რა იქნება, მაგრამ ყოველფერ უნდა შეიძლება ეს პარტია. კარგი, ნუ შენ მუსიკით აგზელებ შენ საქმიანობას, მუსიკით აგზელებ შენ. და არიან ახლა ვიცი რომ არიან ახლა ეს. ხო, ნუ არიან, რა თქმა უნდა, მასე არა ვარ დაღუპული ხარ რომ. უბრალოდ მიმზრები არიან ინტერნეტს და ინტერნეტთან ხაჩავენ რაღაცას რომ მოუსმინოს. ინტერნეტი კი რადიო უნდა მიაწოდოს, ტელევიზია უნდა მიაწოდოს, ყოველფერი ახალი რა ხდება. რატომღაც არ არის პოპულარული დღესაც თემა ჩვენთან. ხო, სამწუხაროა, დასანანია, მაგრამ მე კიდე ერთხელ გეუბნები, აგერ ამდენი წელი მაზოხისტობ რო ეს ყველაფერი გავაკეთო. სხვა შორს მაზოხისტობაზე გამახსენდა, მეგას დაჯილდობის ცერემონიალი უნდა გავიხსენო. 90 ზუბას რადიოს ხელება 99 წლიდან ახლა აქ აფიშებს უყურებთ მე და დათო, სადაც დათო ჯერ კიდე ბიჭი ბლანჟი გიკეთია ნახე. სახეში როცა იყო დათო, ეს არის 1999 წლის აფიშა. მას შემდეგ ძალიან ბევრმა წამო ჩაიარა, მიუხედავად ყველაფრისა, სიკვდილის ამ ეგრეთ წოდებული ქართული შოუ ბიზნესისა და მერთული რო სიკვდილით არ მომკვდარა, მხოლოდ ძინავს, იმედია გაიგვიძებს. ერთი ქართული ექსპერტი რაღაცები ყოველთვის კეთდება, მაგრამ ისეთი მასშტაბებით არა, რა მასშტაბებით ზოგადად იყო. დათო, შენ რო ჩაგაბაროს ვინმე ეს საკითხი, როგორ გონია პირველ სამნაბიჯს რას გადადგა იმისას, რო თქვა ღირდეს საქმის კეთება. აი რა ჩაგაბარო, მიხედე დათო ტელევიზიას, მიხედე რადიოს, ნუ კულტურის მინისტრი არ ხარ, მაგრამ პირველ სამნაბიჯს რას გავაკეთებ? აი ძალიან საინტერესოა. რას მთავარი რაც არის, უნდა გაიხსნას ტელევიზია. მუსიკალური არის, მუსიკალური არის. უნდა გაკეთეს რადიო მუსიკალური. და ყველაზე მთავარი რაც არის, საქართველოს ძალიან ბევრი რაიონული ცენტრები არის. და თითქმის ყველგან დგას 300-500 კაციანი დარბაზები. კი, ეთახმა. აი ეს დარბაზები ყველა უნდა გაკეთდეს. ყველა გარემონტოს, უნდა შევიდეს შეკეთ აპარატურა. და მე რომ დაიბაროს მომღელები და უნდა უთხე, ისე რა, თქვენ რო გინდათ რომ აი ეს გამოსვლაში ახლა თანხა აიღოთ. აჰა. და თქვენში შეიძლება არაფერი არ ქონდეს კონცერტი და ისდე სახში რომ თქვენს. და ეს რაღაც გამოვიდეს კონცერტი. ისე რა, კეთილინებ და აი აგენ არის დარბაზები, გაკეთებულია დარბაზები. არენდა არ გინდათ. ნუ გავიდეს თქვა ნახევარ ნახევარში მომღელები და ის დარბაზი. დარბაზი ის არის, ყველაფერი აპარატურა შუქი, ყველაფერი განათება აფიშა ისო და შენ უბრალოდ ჩამოდი და იმღერე და აი აი რე ის თუნდაც ის რაღაც 300 ლარი, 500 ლარი ერთ დარბაზში. და ასე დარბაზები ძალიან ბევრი არის და გარემონტებს და იცი რა, აი ეგ არის ტურის ტურია რა, ეხა მიუწოდა გასაგები ეხა საქართველოს ტური, ვთქვა, ვერ შეიძლება რუსეთის ტურს, ხო, იმ ხელდა რა. რაღაცა აშენ რომ დაიარო ეს. ერთხელ ორჯერ თვის ბოლოში, საკმაოდ კარ თანხას აკრიფავ. ასე ის მაინც მომდევნო, რომ შემოიო საქართველოს ორი თვე და. ეთახმები. სეზონი, საკონცერტო სეზონი კიდე ცენტრაში არის ორი თვე პრინციპში. ორი თვე? ორი თვე გამოდის. არა, როგორც ის ორჯერ არის საერთოდ. ორი თვე ერთი და ორი. აა, ხო, ნუ საერთოდ ჯერ ცენტრაში. ხო, ოთხი თვე გამოდის. ორჯერ გამოდის, ხო. საგაზაფხულო და საშემოდგომო. და მუშაობა უნდა დაეზარო. წავიდეს და იმუშაოს. მუსიკოსმა უნდა იაროს, მუსიკოსი უნდა სცენაზე იყოს. ანუ იმის თქმა გინდა, რომ რაღაც დათმობებზე მუსიკოსებიც უნდა წავიდნენ და ცოტა. ეს დათმობა არ არის, ეს არის რომ უნდა დათმოს თავისი ციზარმაცე, რომ ადგეს ფეხს და წავიდეს და გააკეთოს. და თავისი დიდი მადა, რომელიც შეიძლება სულაც არ არის შესაბამისი თავისი. თავისი დიდი მადა, კი ბატონო, მასე მეც რომა გამოსვლები, მეც ვიყებ საკმაოდ სუსმინდა აბსოლუტურ თანხებს ვიყებ, მაგრამ არის სადაც მე ვიღებ ნაკლებს, მაგრამ ვიცი რომ მაქს 10 კონცერტი. ანუ არის ტური. კარტები არითმეტიკა. ხო, ეხლა იმიტომ ხა თვითონ კონცერტზე ის თანხა რომ მოეთხო, ის გეტყვის რომ იცი რა მაგე არ მოსწონს. იმიტომ ის კაცი ყიდის ბილეთებს და ის აკეთებს კონცერტებს და ის ვიღაცა რომ სახშიზის და დღეს მოუნდა რომ შენ მოგისმინოს და ის გადაიხდის ორ მაგს გადაიხდის ბუნებრივია. მართალია, აბსოლუტურად და არ შემიძლია რომ არ დავეთ ახმო დათოს და შენმა დათო შენმა კი არის ის ეს ამბავი. ძალიან ხშირად კეთდება თბილისში, ნუ არის ანა ადამიანები რომლებიც გასულ კონცერტზე ვათებერვას კიდე მივდივართ გორში მაქვს საინტერესო კონცერტი იმ დღეს დუშეთში ქონა და ამ ყველაფერმა დაალო კონცერტები. არა, ჩვენ თვითონ ჩავდივართ, ბილეთებს ვიყიდით, ვეძახით თქვა და გეტყვი ახლა ბესო კალენდარზეს მგზადრგემძეს ახლები და რამდენიმეს კიდე იქ მეთერ კაკულიას და კეთდება კონცერტები. დარბაზები ირსება, არის 200 კაციანი დარბაზი, ირსება 200. ბილეთი იყიდება. ანუ დეფიციტია. ჯერ კაც უნდა ახლა. ის კაცი ყოველთვის გამონახავს იმ 300 500. კი, რომ ბილეთის ფასი ყოველთვის ეგ არის, 3 ლარი და 4 ხუთი. რომ მოვიდეს და რაღაცა თავის თავს ასიამოვნოს, თავის ცოლს ასიამოვნოს, ბავშვს ასიამოვნოს, წაიყვანოს კონცერტზე, იმიტომ რომ კაც გართობა უნდა, კაც ეს
ჭირდება ადამიანს. ეთანხმები ემოციებს დახარჯვა ჭირდება. ზუფასე ადრესიანობა მე დამავიწყდა თავში რომ ეთქვა თქვენ დათოს კონცერტისკენ და დათა ხა რაც ქონდა ნაით ოფისში ღონისძიების ჩანაწერი სატელევიზიო ვერსია შეგიძლიათ ნახოთ სიუჟეტი ასე თქვა ასევე სტარჯი სატელევიზიო გვერდზე სხვა მრავალ ღონისძიებასთან ერთად რომელიც ასევე ექსკლუზიურად ჩუქდება სხვადასხვა რაიონებიდან მთელი საქართველოს მასშტაბით. მე არ ვიცი ხა დათოს თქვა იგივე რუსული კონცერტები პეტერბურგში მიშულობა სადაც სტარდება რატო არ შეხვდება საქართველოში მაგრამ იქნებ რატო ამას შენ დანაშაულიც არის თქო თუ აწუდი და არ უშენებდი იცი რა ვთქვი რამდენჯერ ყოფილა რომ რაღაცა ის რაღაც დაჯილდოება მქონია რაღაცა ფესტივალი მქონია რაღაცა კლიპის გადაღება მქონია ურეკავდი ურეკავდი თბილისში რა ხო რეკავდი რა ეს იმედი ის რომელიც არის ტელევიზია არ მოდიოდნენ. მიზეს რას რა მგონია რა არის? ნუ არ ვიცი, არ ვიყავი ეხლა იმ თავრობისთვის მას სასურველი ადამიანი და ეგიყო და ეგა. გეუნები რამდენი სიმღერაა გადაღებული. დღეს რამდენიმეს რო ვასმენდა რო თავ, აუ ეს ახალი სიმღერა, ახალი კერძო ხუთეთეს სიმღერაა და გამოგზავნილი მაქვს რო დაეტრიალებინათ, ენახებინათ, გაეშ არ უშვებდნენ. ნახოთ, იმედია რამე შეიძლება. ნახოთ, რა შეიძლება. ახლა პოლიტიკური ამბიციები ხო არ აქვს? მე? არანაირი პოლიტიკური ამბიციები არ მაქვს. მე უბრალოდ გულისხმობ იმაზე, რაც რაც ხდება საქართველოს თავის. პოლიტიკური ამბიციები რა ეხლა? შე რა გონია პოლიტიკოსობა გამოდიან ხედა ყვირიან და ერთმეორეს ლანძღავენ და ამაზე გულში რატო უნდა დაწყდეს და ამის ამბიციები რატო უნდა მქონდეს რა. მე თუ მაგ ამბიცია რაღაც მაქვს იმისი რომ რაღაც გავაკეთო, რაღაც შევქნათ, თუნდაც ის რაც ჩამოგიყალიბე რომ აი გასაკეთებელია ეს ყველაფერი. თუ არიციან როგორ უნდა გააკეთონ? აუცილებლად პროფესიონალებს ხელს იცის ეს როგორ გააკეთონ ეს სისტემა როგორ უნდა იმუშაოს ამ სისტემა. მე მარტო ამაზე მაქვს ამბიცია. აი გარი ყველა დიდი დანაშაული რო არ ეძახიან იმ ადამიანებს ვინც იცის ეს ყველაფერი და ვისაც შეიძლება კონდეს. სამცხორო ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ სამითვე გავიდა ხა მართალია არ არის ბევრი სამითვე მაგრამ იმედია ეს ახალი ხელისუფლება მიხედავს აი პოლიტიკას როგორც კულტურის პოლიტიკა ქვია და რომელთან შეიძლება გაკეთდეს დიდი ფული. რომ თუ შეიძლება ხალხი დასაკვნეს. მე რა რომ პატარა ქვეყანა ვარ, შენ თქმის არიყოს, წელიწადში ორჯერ შეიძლება მოიარო. ფუტაის დადაწყებული. ანუ შენი კაცოი ვიღაცა რაღაცა იქნება, რაღაც თბილისში კონცერტები რომ კი მაგრამ განვიდა იმღერა და მოითხოვე შენი ფონარები. ხო. მუშაობა უნდა იცოდეს მუსიკოს უნდა იყოს სცენაზე. ძალიან კარგი. ზუფას რადიოსერობა ეს იყო დათო ხუჯაძე, ჩვენ დღევანდელი გამოცემის სტუმარი და მე ზუსტად 1 წუთი მინდა დაუთმო დათოს მიგრაციოდებული ეპილოგისთვის, რას დავიტოვებ, რას გვეტყვით და რა რა გადაეჩვია მე ეპილოგებს და იმის. არა, ეპილოგში სათაურებს ვერ ხოლმე მე ჩვენ და მაინტერ. რას იტყვი, როგორი ჩამოხედი საქართველოსში ერთი წელწადში ორჯერ მაინც ხო ჩამოდის? რა უნდა ვთქვა? მიხარია რომ ქართველი ვარ და მე ამაყიდა რომ ქართველი ვარ. ამაზე მეტი რა მიხარია ჩემი ქვეყანა რომ არსებობს და რაღაცას რო ცდილობს. მეტი აი ამაზე მეტი რა უნდა ვთქვა, ხო? და აი მთელი ჩემი ძალები, ჩემი მთელი ჩემი განძლეობით, რა ვიცი, სულით, რა ვიცი, აი თუ კი რამე შემიძლია რომ ყოველთვის გავაკეთო საქართველოს, ყოველთვის ვაკეთებ ამას და ყოველთვის ყვირი ვარო ქართული, ყოველთვის ღერი ვარო ქართული ვარ. ყოველთვის ვიჩენ თავს არ ვაკეთებ ისეთ რაღაცას რომ ჯერთი ჩემი მშობლები შევაწყინო, ჩემი თავი შევდო, შენ და ჩემი ქვეყანა შევაწყინო. არ ვაკეთებ ასე რაღაცას არასოდეს და ასე რომ ყველამ რო ასე იფიქროს და ყველამ რო ასე აკეთოს, ხო? რაღაცა გეშველი. რაღაცა გვეშველებოდა იმედია გადარჩებით. ეს იყო დათო ხუჯაძე, ზვიფასო რადიოსერობა გიტოვებს დათო ხუჯაძის მორი კომპოზიციას. მე მომავალ სამშაბათამდე კი არა ცოტა ხანი დაგემშნობებით, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცას მეორე ბლოკში მეორე სტუმარი ეყოლება. დათო ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. წარმატებას გისურვებ და ველოდებით შენს სოლო კონცერტს, რომელიც ეს ფილარმონიაში უნდა გაიქონდეს. ნახვამდის დაგველოდეთ გიტოვებს დათო ხუჯაძის.